ისეც ესე მეგობრებო. გააკეთეს მეგობრებო ჩვენი მანქანა იდეალურად და მოლოდინს რა თქმა უნდა გადააჭარბეს და რო არ ვიცოდი რომ რამოდენიმე დეტალი უბრალოდ შეღებილია, ვერ განვასხვავე უბრალოდ მე პირადად რომ ეს გადაღებილია და ის არა. უბრალოდ მზეზე რო დავაყენე მანქანა, რადგანაც ახალ გადაღებილ ნაჭრებს ესე ვთქვათ, არ აქვს პოლირება გაკეთებული ჯერჯერობით, ესე თუ ისე მაინც ემჩნევა, მაგრამ არა უშავს ეს მანქანა პოლირებაზე წავა ეხლა მეგობრებო, გაუკეთება ძალიან მაგარი პოლირება, ძალიან მაგარ ადგილას, გაუკეთება ქიმწმინდა, ხოლო სანამ მიგწავალთ ეხლა უბრალოდ დაგათვალიერებთ რა გაუკეთეთ მეგობრებო. NN Motors-ში ჩვენს მანქანას წამოვყევი. პირველი და ყველაზე მაგარი მეგობრებო, ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კერხერის ხუფი გვაქვს. რო უყურებდი ხოლმე მანქანას რაღაც დისკომფორტი მიჩნდებოდა, რომ ეს არ ქონდა, აი რო თვალი ხვდება ბიჭო რაღაცაინად, აი ძალიან ცუდად რა. საბუქსირე ხუფიც გვაქვს მეგობრებო, კერხერი და საბუქსირე რო აქვს მანქანას ეს უკვე ხვდებით არა და დღეიდან უკვე თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მანქანას ერთი ნაკაწრიც არ აქვს. აქ რაღაც შეჭყრეტილი რო ქონდა, ესეც აღარა გვაქვს და ხო, აქ მეგობრებო, რის გამოც მივუყანეთ იდეაში სახელოსნოში მანქანა, რომ ესე გასმული იყო დიდი არმატურები, აღარ არის არაფერი. ეს ნაწილები ყველაფერი აყენია ორიგინალი, გვიჯიგრეს ესეც ბიჭებმა და მადლობა დიდი ისევ NN Motors, რომ გვაჩუქეს მეგობრებო, გვაჩუქეს. იმენა ჯიგრები არიან. აქ ეს გააკეთეს და რო ვიძახდით რომ ნახევრამდე უნდა შეღებილიყო მთლიანად გადაღებეს აი ეს ადგილი და რაც შეეხება უკანა ბამპერზე ასევე შეთანხმებულები ვიყავით რომ ნახევარი უნდა შეღებილიყო, არა უკანა ბამპერზე უკვე შეთანხმებულები ვიყავით რომ მთლიანად უნდა შეღებილიყო, იმიტომ რომ აქ გახუნებული იყო, აქაც ჩამორტყმული იყო და მე თითქოს შეცვლა გვინდოდა რა მიჩიეს რომ ესეც აი ამის ფრად შეგვიღება, მაგრამ მე მაინც დავტოვე ქართული ფერი, ქართულ ბირკებზეა რა თქმა უნდა ყველაფერი. ნუ არაფერს არ ეთყობა რომ გადაღებილია, ეხლა მზეზე, ეხლა არ ეთყობა, საერთოდ მზეზე რო დავაყენებთ, ოდნავ შეეთყობა, იმიტომ რომ პოლირება ამას არა გაკეთებული და ამას აქვს და მივხვდები რომ რატო ეს ყველაფერი გაკეთებულიო. ნუ ეს და ეს და ჩვენს მანქანას თამამად ვიძახი რომ ერთი ნაკაწრიც არ აქვს მეგობრებო. მოდი აქ ეხლა ჩვენ ბევრი რო არ გავატრაკოთ ესე უხვესად რო ვთქვათ, წავიდეთ და დანარჩენს უკვე ქიმწმენდაზე, პოლირებაზე და ყავის აღდგენაზეც გაჩვენებთ ყველაფერს. მანამდე დაალაიქეთ აუცილებლად ვიდეო, დააჭერეთ აბა წითელ subscribe ღილაკს და ჩემი ინსტაგრამებიც გამოიწერეთ რა და გემართებათ. წავიდეთ. აი რაღაცა და რაღაცა ცოტა კი დაგაგვიანდა, მაგრამ დაუმოჩ. ხო რაღაც საქმეზე ყავდა გამოსა. ძალიან ძეს კი რაღაცა ხო არ გადავა. რომელ ძლიანია? 18-იანი. ნახე რა მაგარი. ეკობია. კაია, ახალი ნაყიდი გყავს? კი, ახალი. შვიდობაში თმაო ძალიან ძეს კია. ბიჭო, სხვათა შორის მუსტანგში არ მისდარ ვარ და. მაგრამ საჭესთან დასუფებელია. აუ. აუ, ჯიპის მერი არის ძალიან დაბალი. აუ, რაღაცა დამაყარა ბიჭო, ზევით და მაგრად მიკმინა, თო. ოკეი, კაი, ხა საჭისკენ ნახო. ხო შეიძლება? კი. ეს ავატარე და გასაღები? შეგრეთ არ. ეთილი იყოს ჩემი ფეხი მეგობრებო მუსტანგში, რომელშიც პირველად ზევარ და აუ, ხვედი სადარი უკან გმერს ფიცავარ. ხო, საიდან დავქოქო? როგორ უნდა დავქოქო? აგე, უი. კაი ტიპი არა და რა. ერი ხო იასნია. ეს ჩაძ. უი, როგორ მეტყობა რომ იმაზე ვარ მიჩეული იქით. ხო არ кайფობ რა, кай ხმა აქ თო. ბიჭო, პატრონის კატალიზატორი აქ ამოღებული და ძალიან მაგარია ბიჭო რაღაც. ძალიან უცხოა ჩემი მანქანის შემდეგ ეს მანქანა და ზოგადად ესეთი ხმა, მაგრამ აგინა რო. აუ რა кайია ბიჭო, ერთი სიამოვნება მანქანით кайფი დედას მიცავარ. მაგრამ რა სასწაულად დიდი ცხური აქვს თო, ძალიან დიდი ცხური აქვს. არა და ეხლა შორიდან ვიფიქრებ რომ უბრალოდ გადავრიდან ნულია. What the? შვენიერია მეგობრებო. მუსტანგზე. ბიჭო რა გინდა ამულჩნო ისთან, თო მე მგონია რომ თავისის აქტივს. აი ხა ნახოთ რომელი ჯობია ეს იმის თაბიჭინებას ვთქვა მე რეჩიმს გადმო. აი როგორი იყო აბა შენი ჯექი? ძალიან მაგარი. კომფორტულია? კი ძალიან რბილია და მუსტანგთან შედარებით. ძალიან ხო მეც რო გადავჭიქე ეგრევე რომ ძალიან გრუპი და რაღაცა. ბიჭო მე პროსტა ჰა? ანუ სპორტულ მანქანასთან შედარებით აქ სპორტულ მანქანიდან რო გადაждები ეს მანქანაზე ხო კომფორტული და რაღაცა თავისი სტილის სამა ისე. კი, ეგრევე რბილად იამკაზე გადავიარე შემთხვევით და ვერც ვიგზენი იამკაზე. ხო, ანუ ზუსტად ამ მგონი მეც იამკაზე გავუსვი. პადუს კას. იგავსე მეც გონი ხაზი ბუგარობდი თუ რაღაცა. ძალიან გრუპი იყო. პროსტა აი ხმით მაგრად ვიკაიფი სიმართლე. ხმით კაიფი.
ძალიან ცოტა ვერ მიდის, მაგრამ არ ვთქარი, აქ მაინც ვერ ჩავაჭერდი და რაღაც. ხო, ეგაცა. ანუ ახალი 2020-იანები კი არა, 2020-იანი, სხვა კიდე ძველი წყვილზე არის და რაღაცა. როგორ არის 2020-იანებს აქვთ ძველი ფარები, просто აქ აქვთ ჩაჭრილი. და 18 და 19 აქვთ ესეთი აი, არა და ეს 10 ჯერ ძალიან ვაფშე სხვა პირბილი ძალიან. მე მომწონს ძალიან ეს. აი, სად უფრო აგრესიულია. არა, ეს ძალიან ბიჭო, ანუ შენ ახლა რა იზახე, რომ ის უფრო დაბღერილია ვიდრე ეს? უფრო მომწონს. რა ბიჭო, მე მომდა ხო ისრულია. არა, ეს არის ძმო დაბღერილი, შეხედე მანქანა. დაბინახ შეხედე просто და მე არა, ძალიან მაგარი რაღაცა. ბიჭო, ვაფშე, ყველა მიარეთ და გამომართ კამერა. რა გინდა? წამოდი. აო, ჩაქსელასაც მომდა დაჟდმა. რაო, ჩაქსელ. რაო, ბიჭო, მუსტანგი მოგინდა? ოუ, სადა აქ მართლა რემენიტო? რამ ხელაცხვილი აქვს მომართლა და. ძალიან კაია. ან ვიცი ხო მომწონდა რა. და აქ თან ბიჭო რა, აქ რული ეცვლება სიგრობის მიხედვით, როგორც ვიცი რა, აი აქიდან. აზია რა. იმას სპორტ. აი, ტესტ დრაივებს უნდა იწყება. აი, ეს ტრენინგ მოიცა. ნორმალ, სპორტ, აი სპორტულ რულზე ახლა. ბავშვი არ გადმოხდეს, ბიჭო, ბავშვი არ გადმოხდეს. მერთო, მეგობრებო. ეშინია ხოლმე სხვა როზი საჭესან და როა გაზოს პროსტა აზრზე არ ახართ რა. კარჩა ეს 5-დან 2 იქნება ძმაო. უფუ. კონფეტკა. ხინჩები. არა, კაი ტიპია თო. ვაიმე. ამის გადავტრიალდით. თავიდან მანქანა რომ ყავდა და მარცუწობა რო ავიღე დედას პიცა ვარ. მანქანა რო გამყავდა სახლიდან, აი შანსი არ იყო რომ რაღაც არ გამეკაწრა რა. იმენ აი, სადაც ერთ გახსოვს, ეგ ბეტონის ბოძებიც გახსოვს ეგ ავტობანზე. ჩემს სკოლასთან ლინკოლნის ნავიგატორს რომ კარი ჩამოუღე, ეგეც გახსოვს ალბათ. მე რატო არაფერი არ მომდის? ჰა? მე რატო არაფერს არ ვახდი? ბიჭო, შენ ალბათ იცით არება და მაგრამ მე არ ვიცოდი. კაი ხანია იმენათან არ მიგაზავია და მომენაძრა იმენა ეს მანქანა რა, ჩემი. რუსთავში ვერ წავიდოდი ხა ტრეკზე ბოდიში მეგობრებო. რამდენჯერ ვსადე, ანუ რამდენჯერ შევესადე რომ აქეთ ამ ხარეს რაღაცა გამეგაზავებინა მანქანა, არა, ჩემი. რა. ეს ხარი ყოველდღე ტურთულია რა, კაი. ნახე, აი სულ ყოველთვის, მაგრამ აქ შეგვიძლია რომ გადავიდეთ ახლა ესე, გემრიელად. ხოდი ძმა რა. აქედანაც შეგვიძლია ესე შემოვიდეთ. აქ შეგვიძლია ესე გადავიდეთ და აქედანაც ამფის აქ ჩავშკეთ რა. აქედანაც. ეს. ახლა ბიჭო, ამ მეიხანიკი ემოდებით ე. ო. რაშო? ჩეაშო. დაუმოჩეს. დედი ხანი კი გალოდინე, მაგრამ რაღაცას ვიღებ და არ გამოსწორს მაგრამ რა ხენი, აბა გავაკეთებ, ნე? რომ ხარეს ახლა. ეს აქეთ? ეს ამას რო შეხედე, თორე იქ ამ ეხა ეთქობა განსხვავება მაინც პოლირება რო არის გაკეთებული, როგორია? ძალიან მოგრაცხადა. ბამპერები გააკეთეს, კემპლიანი ბამპერი შეიღებს აბსოლუტურად და იქ წინა ბამპერი ის რაღაცეები რა. ეს ბიჭო ამას რა უყურს და არ ვიცი, აი ეს ანები დასტოშკე ჩემი ასეთ, ანუ ეს ნემსით რო აკეთებენ და მე ეს პოლირება და ეგა. ოკეი, გავაჭრათ ახლა შეხვდალია. წავა მაშინ ჩემი ოპერატორი ჩაგიჭდება, რომ კადრები გადამიღოს გარედან, გავაჭრათ, ხა ავდივარ ჩვენ ვაკეში. რომელ ნომერში ახლა შენი არ მაქვს, მაგრამ გეტყვით მაგას, მე იქ რო ავალ. ოკეი, გავაჭერთ. დავა იმიდი აბა. არა, ეს უნდა ვიყიდო ძმაო. აი ეს უნდა ვიყიდო. ფერარი აღარ? ჰა? მოკიდე. რამდენში? ბიჭო, ჯერ შენი ფასი მითხარი, ამდე შეეძებ და ბიჭო 70-ში ვეძებ რამე კლასიკას რა. მაგარი ყავს ძმაო არა. აო, რამდენი? 120. ესე იგი მეგობრებო, როგორც უკვე მივხვდით, მოვედით Fast and Change-ში. აუ ზუსტი სამართი არ მახსოვს, აღწერაში იქნება დაწერილი ლინკები, ყველაფერი აბსოლუტურად ამ ადგილის სიტუაციას კი ხედავთ როგორი არის და 100-ზე კებადიდავთ, ჩემი მხრიდან ამ ყველაფერს არ ჭირდება.
და ეხლა ბოქს ამზადებენ, რომ ჩვენი X-ი შეიყვანო და აქ აგერ პოლირების პროცესი მიდის ერთ-ერთ მანქანაზე. აი, ერთი სული მაკროდის გამო ჩემი მანქანაც გაწყრიალებული რა. დავიხალი, აი ზაგარი მივიღე, შეხედეთ. ჩემ წყვილს შეხედეთ, ხელებს შეხედეთ. თელი დღე დავდივარ და ზაგარი მივიღე და ძლივს მოვედით და სამ fast and change-ში რომ დავტოვო ჩვენი მანქანა პოლირებაზე. ზავიძენია, მოწა? ბიჭო, მან ძალიან კაი გარემო არის და ყველაზე მთავარი ამ ისა ჩემთვის რომ ძალიან მაგარი სისუფთავეა. სისუფთავე და მოწესრიგა ბურსტუცია ძალიან. კი, ძალიან და მაგრამ მომეწონა. საქართველოში მე პირადად ესეთი სიტუაცია არ მაქვს მართლა. ის კლასიკა რო აყენებს განსაკუთრებით. ეხლა გაჩვენებს რეალურად რა ნაკაწრები აქვს მანქანას, რასაც ეს ყოველდღიურ მოხმარებაში ვერ ვატყოდი, ვერც მისეზე და ვერც ისე რა. ჰოლოგრამა ქვია, ხო? ჰოლოგრამაზე ჩანს მოწი. აი დააკვირდი, უბრალოდ დაკაცებულია მანქანა. არა ძალიან თლიანად. ხო და აი ერთ კვირაში მეგობრებო არხზე როცა დაიდება ახალი ვიდეო თქვენ ახავთ before after-ს ყველაფრისას რა. ბიჭო გამოვედი და მაგარსაცობში გავიჩნდით რა. აი მე რა 50 მეტრის გავდგავართ აქ. აი წვიჩი 50 მეტრი ის ვაკისაცურა აუზირო არა ეხლა ესე დგას რა ტიპი. ჩვენ როგორ დგავართ? რა კაიფოთ. აქ გამართ კამერა დავამენეჯმენტ ძმაო რა. ვიღაცები ახლა აქ დავრჩეთ, აქ მოვაგვაროთ, ვიღაცები შემოსვლაში გადავიდეთ და აღარ შემოუხდათ. წამოვყევით. ჩანქსო, კარგად. დავაი, აბა. ეგ დავრჩები და რაღაც ვიშოვია. რავი, მიდი 20 თეთრი ზმა ვაკრიბე. ჩანქსელ. აუ კიდე შემოდია ბიჭო. მანქანები ხო არ გად მოიცადე ერთი წამი უნდა გადავიდე. დავაი, გაასწორე და გამო. აქ წოდნია შენ ზმაო. ეხლა უკვე. ნელა, ბიჭო, ნელა. გაასწორე და გამო. მარჯვენა რომიანი. აუ. დავაი. და შემოვაძურინე. კარგად. დავაი ზმაო. აუ ნამეტანი ცუდა თავარ მეგობრებო რა, დავიღალე დღეს გავსაზიზღდი რა. რუჯიც მივიღე აქ ცხურეთ რაღაც ზაგარი იმადოს ესე და 1-2 ესეთი ვიდეოც და კაი მაგარი შავე ვიქნები რა. ჩანქსლაც კი დაიწვა ცოტა რაღაც. ხო და დალაიქეთ მეგობრებო ვიდეო აუცილებლად დავიყვანოთ 10000 ლაიქზე დააჭერეთ აბა წითელ subscribe ღილაკს რომ არ გამოგხდეთ მომდენო ვიდეო და თან 100000 გამომწერს უახლოვდებით ამ არხზე და 2 YouTube ღილაკი უნდა ავიღოთ მეგობრებო ერთად რა ძალიან გაასწორებს. ხო და რავი მე მოქვს მალე მივალთ მაგ შედეგამდე. მომდენო ვიდეოს დაელოდეთ და ნახვამდის.